მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაყართან, ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური გზაჯვარედინები. სტუდიაში მოვიწვიეთ თეოლოგი გიორგი გვასალია. მოგესალმები გიორგი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ვაგრძელებთ თხრობას. ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ დავითის მეფობის დასასრული ეტაპის შესახებ და დღეს უნდა ვისაუბროთ დავითის ერთ შეცოდებაზე, რომელიც უკავშირდება ისრაელის ერის აღწერას. ეს თავისთავად საინტერესო ადგილი არის, დავითი მოხუცებულობაში სრულიად სხვანაირად გამოიყურება და ესეთი ნიშანდობლივი არის ეს ეტაპი მისი ცხოვრებისა. გიორგი, ჩვენ წინა გადაცემაში მივედით ამ ადგილამდე. ეს არის ალბათ რაც უნდა დავითზე ვისაუბროთ. ამის მერე ალბათ უკვე ანდერძზე უნდა ვისაუბროთ, დავითის ანდერძზე და ეს რა მოვლენასთან გვაქვს საქმე აქ, ნათქვამია, რომ ღმერთმა ჩააგონა დავითს, რომ აღწერა ჩაეტარებინა ისრაელში, თუმცა მერე ეს აღმოჩნდა ცოდვა და მე დავითს ასარჩევი ქონდა რა სასჯელი იქნებოდა მოწეული მასზე და ერმა ზღვია მერე ეს სასჯელი. რაღაცა განმარტება ჭირდება ალბათ მაყურებელს, განმარტება ჭირდება ბიბლიის მკითხველს ამასთან დაკავშირებით. სანამ თხრობას გავაგრძელებთ, მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ეს ადგილი უნდა წაიკითხოს მეორე მეფეთა წიგნის ბოლო თავებში. ბატონო. და ასევე ნეშთა წიგნებში. ჩვენ ორი სახის უწყება გვაქვს ამასთან დაკავშირებით, რომ ერთი ღვთის რისხვაა მოვლენილი, მეორე მხრივ სატანა არის აღძრული. ანუ აი ორივე და იგივე, ანუ ერთი და იგივე ამბის ორი დაწყება არის. თუმცა ბიბლიის ტექსტში ვკითხულობთ, რომ ღმერთმა აღძრა დავითი ამ დიახ და ნეშთა წიგნში. ამ ნაბიჯის. ნეშთა წიგნში. სწორედ რომ ღმერთი არ იხსენიება, თავში იხსენიება სატანა, რომელიც აღიძრა ისრაელის წინააღმდეგ. ანუ ეს ორივე უნდა შევაერთოთ ჩვენ როგორც საეკლესიო ლიტერატურაში გვაქვს მოცემული და უნდა ყურადღება მივაქციოთ იმ მოვლენას, რომ უფალმა დაუშვა აი ეს დაცემული ძალის კვეთება ისრაელისამრ. დაუშვა. და მეფეთა წიგნში ღმერთზეა მხოლოდ. ხო, ანუ იმიტომ რომ მეფეთა წიგნი მიგვითითებს საბოლოო იმას, რა ქვია, ინსტანციაზე, რომელმაც ეს ყველაფერი დაუშვა, მას რო არ დაეშვა, სატანის აღძვრა არ იქნებოდა. მაყურებელმა წიგნის მკითხველმა უნდა გაითვალისწინოს, რომ ვინც ამას წერს და ვინც ეს მოგვითხრო, მას თავისებური ენა აქვს გადმოცემისა, თავისებური საშუალება. თავის წყაროებს ფლობს და ამ წყაროებზე დაყრდნობით. ხო. და ესე გვეუბნება. და ამას ამიტომ ჭირდება ცოტა სიღრმისეული გააზრება. კი, ჩვენ როდესაც აი ამ მოვლენას უკავშირებთ, ჩვენ როდესაც აი ამ მოვლენაზე ვსაუბრობთ, ალბათ ძალაუნებურად გვახსენდება ანალოგიური, სულთლად შეიძლება ბოლომდე ანალოგიური არა, მაგრამ მაინც გვახსენდება ის პრეტენზიები, რა პრეტენზიებითაც დაცემული ძალა წარდგება უფლის საყდრის წინაშე პრეტენზიით იობთან დაკავშირებით, რომ იობის დამოკიდებულება ღმერთთან განპირობებულია იმ წყალობით, რაც ღმერთს აქვს მისდამი. ესე თქვა, აპელირებას ახდენს უფლის სამართლისა, უფლის საყდრის წინაშე, რამდენად სამართლიანია იობისათვის აი ასეთი დამოკიდებულების მიცემა. ის ღმერთს ადიდებს არა იმიტომ, რომ ღმერთი უყვარს, არამედ იმიტომ, რომ ღმერთი აწყობს. აბა მოუშალოს ეს ყველაფერი ღმერთმა და თუ კვლავ დარჩება მისი მადიდებელი. ახლა რაც შეეხება აი ამ მოვლენას, რომელიც ისტორიულ წიგნთა ნუსხაშია მოქცეული და ღვთისაგან არის დაშვებული, სატანა არის აღძრული ისრაელის წინააღმდეგ. ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის ამბები, რა ამბებზეც აქამდე ვსაუბრობდით. რა არის ეს ამბები? ეს არის ამბები იმასთან დაკავშირებით, რომ ღმერთმა გამოირჩია ისრაელი. გამოიყვანა ეგვიპტიდან. მოიყვანა აქამდე. შემდგომ დაახასახლა აღთქმულ მიწაზე, მისცა მსაჯულები, მერე მისცა მონარქია და ბოლოს მისცა დავითი. მთელი ამ ისტორიის მანძილზე. ჩვენ ვერ ვხედავთ ისრაელს, რომელიც რაღაცა მომენტიდან სულ მადლობს ღმერთს და არ განუდგება მას. მთელი ეს ისტორია არის ისტორია ღმერთთან მიბრუნებისა და კვლავ ღმერთისაგან უკან წამოსვლის. აი ეს ისტორია. როდესაც მონარქია დაწესდა და ისრაელში საკმაოდ ისეთი ბევრი ძვრები იყო, როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი. დავითის ტახტზე ასვლით ისრაელმა მოისმენა. ანუ დავითის ტახტზე ყოფობა მამანდრია, ეს არ არის მხოლოდ უდიდესი მეფის ტახტზე ასვლა და მისი ისტორია, არა, ეს ასევე არის ისტორია იმისა, ამ შემთხვევაში როგორ აჩვენა ღმერთმა, როგორ აღასრულებს ის პირობას ისრაელისათვის, თუ ისრაელი დაიცავს ღვთისგან მიცემულ აღთქმებს. დავითის სამეფო ამის რეზიუმეა. დავითის მეფობა ამის გამომხატველია. მიუხედავად იმისა, აჯანყება იყო, მიუხედავად იმისა, დავითი დაეცა, მიუხედავად იმისა, ომები იყო, ისრაელი მოსვენებულია გარშემო მტრებისაგან და ისრაელი თავისი ძლიერების პიკისაკენ არის დაცრული. აი სწორედ ამ დროს ისრაელიანთა შორის გაჩნდა, ჩვენ წინა შეხვედრაზე ამ თემაზე უკვე ვისაუბრეთ, უბრალოდ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა. ისრაელიანთა შორის გაჩნდა აზრი, რომ კი ახლა ეს კარგი მონარქია, ღვთისაგან არის მოვლენილი, ისრაელი ასე აშენებულია, მაგრამ ვიღაცამ რო დაიძახა შენ-შენი კარვებისკენ ისრაელ, მთელი ისრაელი აყო ამას. სადღაც გაქრა ეს მადლიერება, სადღაც გაქრა ეს ერთობის სული, მომენტალურად გაქრა. ის კი არა სიტყვაზე ვთქვათ, რომ რაღაცა დიდ ტრაგედიებს, რაღაცა შეხედულებების მოდიფიკაცია და რაღაცა ცვლილება მოყვა. არა, ერთი შეძახილი საკმარისი გახდა იმისათვის, რომ ისრაელის მთლიანობა დაშლილიყო. ამიტომაც, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამ დაშვებაზე, ჩვენ უნდა ყოველთვის ყურადღება მივაქციოთ იმას, რომ დაცემული ძალა ჩასაფრებულია ღვთის რჩეულზე, ჩასაფრებულია იმ წიაღზე, სადაც ღმერთი მოქმედებს და სადაც ღვთისმსახურება აღესრულება. და აქ დაცემული ძალა სვავს კითხვას. რამდენად სამართლიანია ყველაფერი ამის შემდგომ ისრაელი კვლავ წყალობის ქვეშ იყოს? რამდენად სამართლიანია იმ საქციელების შემდგომ, რაც დავითის სახლში ხდებოდა, დავითი კვლავ მეფე იყოს? რამდენად სამართლიანია მის ვაჟს, მის ძეს აღუთქვა საყდარი, რომელიც არ უნდა შეირყეს? დაცემული ძალა მთელ ამ პრეტენზიებში, მთელ ამ მოთხოვნებში იწყებს რა ისრაელით, გადის დავით მეფეზე და ასრულებს თავის მოთხოვნას ყველაზე მნიშვნელოვანი რამის კითხვის ნიშნის ქვეშ დასმით. რამდენად სამართლიანია დავითის საყდრის შეუძრველობა. ეხება სწორედ იმ მომენტს, რატომაც დაცემულ ძალას დავითი დააინტერესა. რატო დაინტერესა დავითი, გავიხსენოთ ჩვენ. დავითმა როცა გადაწყვიტა ტაძარის შენება და ნათან წინასწარმეტყველმა მას უთხრა, რომ შენ ძალიან კარგი გადაწყვეტილება მიიღე და ტაძარი ააგე. ამის შემდგომ ნათანს აქვს გამოცხადება და ღმერთი ეუბნება ნათანს, რომ დავითი ვერ ააგებს ტაძარს, ტაძარს ააგებს მისი ძე. მაგრამ მის ძესთან წამოსულ წინასწარმეტყველება არის როგორც ისტორიული, ასევე მესიანური. და აი ამ წინასწარმეტყველებაში, სადაც გაცხადებულია, რომ მისი ძის საყდარი შეუძრველად იქნება მის წინაშე, ანუ ნათქვამია, რომ ეს არის მოუშლელი საყდარი, არ შეიძლება კაცობრივი, არ შეიძლება გენეალოგიური საყდარი მოუშლელი იყოს. ის მხოლოდ ღვთაებრივს უნდა უკავშირდებოდეს, მარადიულობა, მოუშლელობა, შეუძრველობა მხოლოდ ღმერთშია. და თუ დავითის ძეს რაღაცა ასეთი მოუშლელი აქვს, აი აქ დაცემული ძალა ხედავს იმ საშიშროებას, რასაც ხედავდა აბრაამში, რასაც ხედავდა ისააკში, რასაც ხედავდა იაკობში, რასაც ხედავდა იუდაში, ახლა ხედავ და საბოლოოდ ქრისტეში რეალიზებული იქნება. ანუ ეს აპელაცია ის რაც ხდება ასევე იობთან. ეს აპელაცია არის რაღაცა უფრო მეტი ვიდრე იობის ტრაგედია. ეს აპელაცია ეხება იმ წინასწარმეტყველებას, იმ მოლოდინს, რომლისათვისაც საერთოდ ბიბლია იწერება და კაცობრიობის რა მიმართულებითაც კაცობრიობის ზერა უნდა იყოს მიმართული, მაგრამ ამ შემთხვევაში ძველი აღთქმის ეკლესიის. მოდი გავარკვიოთ ეს სამართალი. და ღმერთმა დაუშვა. ამით ღმერთი ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან რამეს გვეუბნება, რომ მისი სიტყვა ყოველთვის სამართლიანია. ის, როდესაც მიუხედავად ამისა, დავითს აძლევს მესიანურ წინასწარმეტყველებას, აი ამ დროსაც სამართლიანია. ამ დროსაც მისაღებია. საღვთო სამართალს ეს შეესადაგება. აი ძალიან საინტერესოა, იცით, ძალიან საინტერესოა მამანდრე, აი როგორი გულისხმის ყოფაა საჭირო იმისათვის, რომ საღვთო სიტყვა, საღვთო სწავლება მართებულად გაიგო და არა იმ შეყვნილი აზრით, რომელიც შეყვნილ აზრსაც დაცემული ძალა აძლევს ხოლმე ადამიანს, რომ დაამახინჯოს ღვთის სიტყვა მაშინ. აი მაცხოვარი ამბობს, რომ ნეტარ იყვნენ დევნული სიმართლისათვის და რა სიმართლეზე აქვს საუბარი? რა სამართალზე აქვს საუბარი? და ძალიან მძიმეა მდგომარეობა, როდესაც ამ სიმართლისათვის დევნილობაში დებენ ოდენ პოლიტიკურ, სოციალურ თუ ეკონომიურ რაღაცა მოტივებს, რომ თითქოს თავისთავად ცხადია, ეს დევნა ყურადსაღებია და ეს დევნა, მაგრამ მაცხოვრის მიერ ნათქვამი ეს სიტყვა ვერ დაიყვანება რაღაც პოლიტიკურ, სოციალურ მდგომარეობამდე. აქ სხვა სამართალზეა საუბარი, იმ სამართალზე, რომელიც ღმერთმა სამართლიანად მიიჩნია წინასწარმეტყველების სახით დავითისთვის მიეცა, რომლის მოდგმაში სულ 3 ოთკაცს თუ ვნახავთ, მის სამეფო იმას, სანამ ის ხაზი იქნება, ამას ვგულისხმობ, რომელიც ღირსეულად მეფობს უფლის წინაშე. საშინელი შთამომავლობა ყავს დავითს გარკვეულ პიროვნებებში. თვითონ დავითი დიდია, მაგრამ მერე რა ხდება? კი. მაგრამ სად არის აქ ღვთის სამართალი? ღვთის სამართალი არის იმაში, რომ ღმერთს უნდა და ადამიანს გამოიხსნის. დევნული სიმართლისათვის გულისხმობს დევნულს აი სწორედ იმ სიმართლისათვის, რა სიმართლესაც ვერ გებულობს დაცემული ძალა. პოლიტიკური, ეკონომიური, სოციალური უსამართლობის ახსნა შეიძლება, საღვთო სამართლის ახსნა არ შეიძლება. მაგრამ საღვთო სამართალი იზომება საღვთო სიყვარულით. და მიწიერი სამართალი არ იზომება სიყვარულით, ის მარტო ნაცვალგებით იზომება და ამ ნაცვალგების პარამეტრებსაც ადამიანი ადგენს. ამ დროს ასე ჭირდება, ასე დაადგენს, იმ დროს ისე ჭირდება, ისე დაადგენს. კანონი თავის თავში არ გულისხმობს სამართლიანობას. კანონი გულისხმობს ვალდებულებებს, რომელიც შეიძლება სულაც არ იყოს სამართლიანი. ამიტომ საღვთო სამართლის გაგებას, იმ ნეტარების გაგებას, რაც სიმართლისათვის დევნილს მიეცემა, ჭირდება საღვთო გულისხმის ყოფა, რაც მან იგულისხმა სიმართლეში, რა სიმართლითაც მან იწინასწარმეტყველა ნათან წინასწარმეტყველის ბაგეებით დავითისაგან მესიის მოსვლა, ამ სამართალზეა აქ საუბარი. ამ სამართლისათვის დევნაზეა აქ საუბარი. როდესაც მე მის მსახურებაში ვიდევნები, როდესაც მე მის სამართლის მსახურებაში ვიდევნები, არა რაღაც პოლიტიკურ-ეკონომიური სამართლის მსახურებაში ვიდევნები, არამედ ღვთის მსახურების სამართალში ვიდევნები. კი, თავისთავად ცხადია, ღვთის მსახურება მოყვასის მსახურების გარეშე არ არსებობს. არ შეიძლება ამის გადანაწილება სხვადასხვა სფეროზე. მაგრამ როდესაც ის მხოლოდ მიწიერი პარამეტრებით განიმარტება, მაშინ გაუგებარი ხდება საერთოდ მთლიანად საღვთო გამოცხადება. აი აქ სწორედ ამაზეა საუბარი, რომ აღიძრა სატანა, დაუშვა ღმერთმა, რადგან აჩვენოს ის სამართალი, რომელიც სამართლითაც ის წინასწარმეტყველებს დავითის გვარიდან მესიის მოსვლას, დავითის შთამომავლობაში საყადრის შეუძვრელობას. ამ ყველაფრის დანახვა ესეთი სულიერი თვალის გარეშე ძალიან რთული არის. ხო, იმიტომ რომ ჩვენ უნდა დაცემული ძალა რას აკეთებს, მამა ანდრია, რას ცდილობს, აი მამათა ლიტერატურაში რა გვაქვს, რომ დაამახინჯოს ადამიანში საღვთო სიტყვა. გააგებინოს სხვანაირად. გააგებინოს მას, რომ ჭირდება, მას, რომ აწყობს, მას, რომ ხელს აძლევს ისე. მის შეხედულებებს რო გაამართლებდა ისე. ანუ ადამიანმა უნდა იაზროვნოს არა ისე, როგორც ღმერთმა თქვა, არამედ ღვთის სიტყვა უნდა იყოს განმარტებული ისე, როგორც მე ვაზროვნებ. შეტრიალებული აქვს ეს ყველაფერი. ანუ ჩვენ ხო ვიცით ბოროტების ის რა არის, ბოროტებას არ შეუძლია შემოქმედება, ბოროტებას შეუძლია უკვე შექმნილის დამახინჯება. ის ვერ ქმნის ვერაფერს, ის უბრალოდ ამახინჯებს და ის რაც დამახინჯებულია, ესაა მისი გაკეთებული. კი, რა თქმა უნდა. ხო და აი როდესაც საღვთო სიტყვაზეა საუბარი, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი საეკლესიო ლიტერატურაში, ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი წმინდა მამათა განმარტება, ვინაიდან წმინდა მამები თავისი აზროვნებით იყვნენ წილნაყარი. იმ ძალასთან, იმ საღვთო ენერგიებთან, რომელიც საღვთისგან აუწყები სიტყვის გაყალბებას არანაირად არ დაუშვებდნენ თავიანთ ასრულებაში. ეს საღვთო ენერგიები მადლის სულიწმიდისა სწორედ ამას აკეთებს. აი ამ ნაყოფს იძლევა მართებული სიტყვის მართებულად მიღების ნაყოფებს იძლევა, ესაა სულიწმიდის ნაყოფები. ის სიტყვა, რომელიც მოვიდა ჩვენ შორის, ამ სიტყვის ისე მიღება, რომელიც მოვიდა. არა ჩემებურად შეხედვა, აი შესაძლებელია ქრისტეს უყურებდეთ პილატეს თვალით, უყურებდეთ იუდას თვალით, უყურებდეთ ბრბოს თვალით, მაგრამ უნდა უყურებდეთ მოციქულთა თვალით. აი მაკარე ეგვიპტელი ამბობს, რომ ადამიანი თუ მხოლოდ თავისი ბუნებით მოქმედებს, ის არ იმზადებს ადგილს ცათა სასუფეველში, რადგანაც ადამიანს მიეცა ნიჭი ღმერთთან ერთად მოქმედების. მას შემდეგ, რაც მაცხოვარი ერთ თანაარსი გახდა ჩვენი, როდესაც განხორციელდა და ადამიანური ბუნება მიიღო, მას შემდეგ თითოეულ ჩვენგანს აქვს საშუალება, რომ არა მხოლოდ თავისი ბუნებით იმოქმედოს. არ დარჩეს მხოლოდ თავის ბუნებაში, იმიტომ რომ ადამიანი მხოლოდ თავის ბუნებაში დარჩენილი საღვთო მადლის მიღების გარეშე და ღმერთთან ერთობის გარეშე, რა თქმა უნდა, მხოლოდ პრაგმატულია, რა თქმა უნდა, მხოლოდ ვიწრო ინტერესებით არის და წყვეტს საკითხებს საღვთო განგებულების გათვალისწინების გარეშე. ხო, გეთანხმებით, იმიტომ რომ აი ეს წინაყარობა საღვთო ენერგიასთან, საღვთო ენერგიის მოქმედება ადამიანში, ადამიანის ქცევა ღვთის სულიწმინდის ჭურჭელად, ეს არის ის, რაც შენ გაძლევს საშუალებას უცდომელად იარო აი ამ მარადიული სიხარულისაკენ. იყო აქაური მოქალაქეც და ზეციური თავისთავად ცხადია. ქვეყანისა კაცის და ხო, ზეცისა კაცი და ქვეყანის ანგელოზი, ხო? ასე. აი ამ ადგილასაც წმინდა წერილში ამაზეა საუბარი. როდესაც მიდის წინასწარმეტყველი და დავითს ეუბნება სამი სასჯელი შემოგთავაზაო შენ ღმერთმა და საინტერესო შემოგთავაზა. სასჯელის შემოთავაზება, სასჯელი მოდის ღმერთისაგან, არა აქ სამსთავო დავითი რომელსაც აირჩევს ის იქნება. ესე იგი უთხრათ მაყურებელს, დავითმა აღწერა ჩაატარა. ხო, ეს აუცილებლად უნდა ვთქვათ, დავითმა აღწერა ჩაატარა, ხო, ანუ ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ეს არ უნდა გამოგრჩეს, მადლობა მამანდრია. აქ საინტერესო დეტალია ის, რომ დავითმა აღწერა ჩაატარა და დავითის მოტივაცია, ანუ რას დაკრა სატანას, ანუ გულს დაკრა, აი რა გულზეა საუბარი, რომ დავითი ატარებს აღწერა. დავითისგან აღწერის ჩატარება პრობლემა კი არ არის, მაგრამ მოტივია ძალიან საინტერესო. რა მოტივს ჩვენ ვიგებთ, როდესაც აღწერის შედეგები მოდის დავითთან? ერთი წიგნის მიხედვით 800,000 ისრაელიდან და 500,000, 1,300,000 ჯარისკაცის გამოყვანის საშუალება ჰქონდა დავითს აღწერის მიხედვით. ანუ აღწერამ ეს აცნობა, ანუ დავითმა ამ აღწერის შედეგად, შედეგების მიხედვით ნახა საოცარ რა სამეფო ჩაიბარა და რა სამეფო მიიღო. და აი ის დავითის რო გული შეიმუსრა და მერე ნანობს ეს რა ჩავიდინეო, ხვდებიო რომ დავაშავე უფლის წინაშე, რა დააშავა დავითმა? ასეთი ძლიერი სახელმწიფოა შექმნილი, რა დააშავა დავითმა? დავითმა დააშავა ერთადერთი რამე. დავითის რომ არ ეღიარებინა ეს დანაშაული, ჩვენ ვერც გავიგებდით რომ აქ დანაშაული იყო. რა იყო ეს დანაშაული? დავითმა ამ შემთხვევაში გულში გაივლო აზრი, რამხელა ქვეყანა ვაშენე. რა იყო და რა გავაკეთე დავითი მიხვდა რომ რა გავაკეთე კი არა. რა გააკეთა ღმერთმა. ძალიან გავს ამ დროს დავითი იმ ბანზე მოსეირნე დავითს. როდესაც ის დაეცა, ამიტომაც არის აქ დავითის დაცემაზე საუბარი მეორე მომენტია ზუსტად ისეთი დავითის. ძალიან საინტერესოა, გიორგი, ამაზე შევჩერდეთ. ძალიან საინტერესოა, რომ ხილული თვალსაზრისით დავითს არაფერი არ დაუშავებია. დააშავა განზრახვით, ვთქვათ, აი ეს მოტივაცია, რაც შენ ეხლა გამოკვეთე, ეს არის მოტივაცია, რომ დავითი რაღაცა აღივსო საკუთარი თავის ძლიერების, ხო, ძლიერებით და ეს არის მთელი შეცდომა. აქაც აი ესეთი სულიერი გზაჯვარედინი არის, დავითს რამდენჯერ მოუწია ამ გზაჯვარედინის გავლა და დღესაც აი წარმოდგენა რო ძნელია, დავითზე უფრო დიდი ვინ უნდა ყოფილიყო ისრაელში, მაგრამ ადამიანი თავისი ადამიანური რაღაცა მისწრაფებებით ესეთ შეცდომაში შედის. და მერე როდესაც უკვე მაცხოვარი. თავის მოძღვრებას აძლევს კაცობრიობას, იქ სწორედ განზრახვაზე აკეთებს აქცენტს, რომ არა მარტო ქმედება არის ცოდვა, არამედ განზრახვა ცოდვა არის და აქ ჩვენ დავითამ ხედავთ ამას. კი. როგორც თქვი, ეხლა აღწერა თავისთავად პრობლემა არ იყო და თავისთავად ცოდვა არ იყო. აღწერის შედეგების მიღება აქვს პრობლემა, თორე. ხო. აღწერა შეიძლება სახელმწიფოებრივი მოვლენა სახელმწიფოს სჭირდება მოსე ორჯერ აღწერა ისრაელი. და რამხელა სასჯელი მოსდევს ამას, როგორ უფრთხილდება დავითს, რომ უფალი, რომ ყოველი გადახვევა მისი განზრახვითაც კი მაშინვე რაღაცა ნიშნით აღიწერება ღვთისაგან სასჯელის სახით. კი, თან არის მითითება იმასთან დაკავშირებით, აი იმ დასკვნის გაკეთების უფლებას რატო ვაძლევ ჩვენ თავს, რომ მოსემ ორჯერ აღწერა ორჯერვე ღვთის მითითებით, რომ აი აქ ეს არ არის, რომ ისრაელს აღწერა, ისრაელის მეფეებს არ აქვთ უფლება ცხენები მოიმრავლონ, არ აქვთ უფლება, ანუ ცხენები, განა სახელმწიფოში ცხენების მომრავლება იკრძალება, მაგრამ ანუ გაძლიერების, აი ძლიერების კოეფიციენტის განსაზღვრის უფლება არ აქვთ, ვინაიდან ეს ძლიერება სხვა მეფისაა, შენი არ არის. რატომაც ეკრძალება ეს მითითების გარეშე აღწერა ეკრძალება ეს აი ამ საჯინიბოს მომრავლება ეკრძალება ბევრი ცოლების ყოლა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ძლიერების იმაში ილექებოდა, დასკვნად ილექებოდა. და აი დავითი აი როგორი დიდია დავითი, ხო? გვახსოვს პირველი დაცემა, ხო? აღდგომა რითი მოვიდა, სინანულით მოვიდა. აქაც ზუსტად იგივეა. დავითი ნანობს. ეს როგორ გაბედა? როგორ გაბედა, რომ ეს ყველაფერი მიაწერა თავის თავს? როგორ გაბედა, რომ ეს ყველაფერი მოეწონა, რომ მისი გაკეთებულია? მისი გაკეთებული არ არის, უფალი მეფობს, უფალმა გააკეთა ეს ყველაფერი. იმ დაცემისას ისეთი დიდი საშიშროება არ იყო, როგორც აი ამ დაცემისას ხედავს დავითი საშიშროებას. ვინაიდან ამ შემთხვევაში ძალიან დიდი ალბათობით, ძალიან დიდი საშიშროებაა იმისა, რომ დავითი ჩაებღა ოჭოს საყდარს, დავითი ჩაებღა ოჭოს თავის სამეფოს ძლიერებას და დავითმა გააკეთოს ის, რაც თავის დროზე საულმა გააკეთა. ეს არის სატანის აღძვრის, სატანის ბრძოლის დაწყების მთავარი მოტივი. დავითმა ღმერთში თავისი თავი უნდა ჩაანაცვლოს. დავითმა მსახურებას თავი უნდა დაანებოს. რაც ამ ეს არის განზრახვა ბოროტი ძალის. ეს არის მთავარი, დავითი უნდა დაეცეს. დავითის დაცემით მთელი ეს ხაზი უნდა დაეცეს. დავითის პრობლემა კი არ არის, დავითის მერე რაც იგეგმება, ეს არის პრობლემა. ბეთლემია პრობლემა. ის საღამოა პრობლემა. მერე თაბორია პრობლემა, მერე გოლგოთა იქნება პრობლემა. ამაზეა საუბარი აქ და ამ შემთხვევაში დავითი თითქოს და ამ გზაზე დგას, მაგრამ აი ამას მინდა მამა ანდრია განსაკუთრებული ყურადღება მივაქციო, რამხელა დაცემა შეიძლება მოხდეს და სინანულურად როგორ შეიძლება ყველაფერი ეს გადარეცხოს და კვლავ პირველ მოცემულობაში დააბრუნოს. მე რამდენად ემართება დავითს ის? სინანული საიდუმლოა ეს, აი მგონი მაკარი დიდი თუ იოანე სინელი ორიდან ერთი არ მახსოვს, ძალიან შორს კი ვთქვი, ახლა ერთი მეორესაგან ძალიან კი დავაცილე, მაგრამ ორიდან ერთი საუბრობს სინანულის როგორც კვლავ შობის საიდუმლოს შესახებ. და ნათლის ღება ბევრი მამა აძრის ნათლის ღებას, მაგრამ ეს მამა რომლის კონკრეტული ავტორობა არ მახსენდება ახლა, ან ორიდან ერთია ნამდვილად, განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს სინანულს როგორც ხელახალი შობის აუცილებელ საშუალებას, რომლისოდაც წარმოუდგენელი. და მართლა სინანულის სიღრმე მთლიანად გამოჩნდება დავითის ძესთან. დავითის ძესთან, როდესაც ორი შეინანებს მის წინ. მაგრამ ერთი სინანული ნაყოფიერი იქნება, ხოლო მეორე სინანულს ნაყოფი არ ექნება. საოცარი რამ არის, აი საოცარი ბმა, საოცარი სიმეტრია გვაქვს წმინდა წერილში წინასწარმეტყველებათა აღსრულების თვალსაზრისით და აი ახლა აქ დავითი, რომელიც შეინანებს ამას, ეს რა ჩავიდინეო, ეს რა გაუკეთეო, ეს რა გავაკეთე, დავითი შეხედავს თავის თავს, არა საყდრიდან გადახედავს სიტუაციას, არამედ აი აქედან შეხედავს თავის თავს, გარედან შეხედავს თავის თავს და ხედავს, რომ ის მას არ ეღირსება თავი მეფობას, როგორ ჩაიდინა მან. და როგორც მაშინ ნათანთან იყო, ახლა გაწინასწარმეტყველს მოდის, როგორც ამიტომაც შეგინდო შენ ღმერთმა, ამიტომაც არ მოკლავ შენ ღმერთი, მაშინ ნათანი ეუბნება, აქაც სამი სასჯელი შემოვიდა. ღმერთის თავას, აი მეგობარი რომ მეგობართან არის. თვითონ დავითის სახელი მეგობარს ნიშნავს. და. და აი მე თავის მეგობარს ღმერთი ეუბნება, რომ აი ამ სამიდან აბა რომელს ამოირჩევდი შენ. და მოდი ვნახოთ ამ გამოცდის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც როგორც იობთან, ასევე დავითთან საღვთო სამართალი მთელი თავისი დიდებულებით წარმოდგება. რომ დიახ იობი ღირსი იყო, დიახ დავითი ღირსი იყო, მიუხედავად ამისა, ამისა, ამისა. სამი სასჯელი რა არის? შვიდწლიანი ისა რა ქვია, შიმშილობა, სამთვიანი დევნა, ან სამდღიანი ჭირი, რომელიც უნდა გავრცელდეს, ნუ იქ ნეშტაც იქ სხვა პარამეტრებია მოცემული, მაგრამ არსი იგივეა. ხო დავითი. ხო სამიდან უნდა ამოირჩიოს დავითი. დავითის არჩევანი არის საოცარი რამე. რომ უფლის ადამიანთა ხელში ნუ ჩამაგდებ. უფლის ხელში ჩავარ და მირჩევნია. მოდი ვნახოთ რატო თქვა ეს დავითმა. მოდი ერთი წუთი დავუფიქრდეთ ამას. ამის უკან ძალიან ღრმა აზრი დევს. ეს შეიძლება დავითის ირონია იყოს, რომელიც ძალიან ღრმა აზრს გამოხატავს და აი რას. ნანახი აქვს ადამიანების ხელში ჩავარდნა რაც. ეს ერთი მხრივ მამა ანდრია, მაგრამ მეორე მხრივ შეხედეთ რა ხდება. შიმშილობა, რომელიც წლების განმავლობაში ქვეყანაში უნდა შემოსულიყო, მეფეს არ შეეხებოდა. ქვეყანას შეეხებოდა, მაგრამ მეფეს ვინ მოამშიებდა? დევნილობა, რომელიც დავითს გამოცდილი ქონდა, ბოლოს ღმერთი ეუბნება, რომ ეს დევნილობა მისი გამოხსნით დასრულდება, ანუ კიდევ გაიმარჯვებს. მესამე არის ავადმყოფობა, რომელიც არ არჩევს ერთმანეთისაგან მეფესა და მსახურს. ის ყველაზე ვრცელდება. და დავითი, როდესაც ირჩევს ამ მესამეს, უფლის წინაშე მთელ ისრაელს უცხადებს. მეც ერთი მოკვდავთაგანი ვარ თქვენ შორის. მეც თქვენსავით სასჯელს ველოდები, რომელიც ღვთის დაშვებით მოსულია ისრაელზე. ბეთლემიდან ჩამოტანილი წყლის დაღვრის არ იყოს. ბეთლემიდან ჩამოტანილი წყლის დაღვრის არ იყოს. ერთ-ერთი მათგანი ხვდება. დავითი აი აქ ტახტიდან ჩამოდის. არა ფიზიკურად, არამედ თავისი აზროვნებით ტახტიდან ჩამოდის და უფლის წინაშე დგას, როგორც ერთ-ერთი მოკვდავი, რომელიც თუ გადარჩება, ღმერთისგან გადარჩება, თუ არა და ისევ მისდევ. აი აქ გაცხადდა საღვთო სამართალი სწორედ. აქ დავითზე ღმერთმა გამოაჩინა, დიახ, დავითი ღირსია მეფობისა, იმ მეფობისა, რომლის დინასტიის ბოლოში საყდარშეუძვრელი უნდა მოვიდეს და მის საყდარს ვერ შეეხება ვერაფერი. აქ ესეთი ტრანსფორმაცია არის დავითი, როდესაც აღწერის დავითის მოტივზე, როდესაც ვილაპარაკეთ აღწერის დროს, ისევ მოსეირნე დავითი ახსენე და აქედან ჩამოდის, აღარ არის მოსეირნე, არამედ შედის პირდაპირ აი ამ საფრთხის ქვეშ მთელს ერთთან. ანუ ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ხშირად ვხედავთ ხოლმე ჩვენს თავზე მოწეულ განსაცდელებს და ამ შემთხვევაში ჩვენ თამამად ვსაუბრობთ დავითზე, რომ დავითი ღმერთს ისე უყვარს, რომ პატარა გადაცდომაც კი ამხელა სასჯელის ეს გახდა, საბაბი გახდა, მიზეზი გახდა და ჩვენს თავზე მოწევნული განსაცდელების შემთხვევაშიც ესე უნდა ვიფიქროთ, რომ თუ ღმერთს უყვარვართ, მაგ შემთხვევაში გაზღვევინებს, არ გიშვებს, მარჯვნივ, მარცხნივ იმისათვის, რომ იარო საღვთო გზაზე. ხო, აი, ამის შეგრება ნუ გეშია მათთვის, ვისაც მიზანი აქვს, რომ საღვთო განგებულება იყოს. ხო და ხაზი გაუსვათ მამა ანდრია, რომ ეს რამას კარგად ხედავენ სწორედ ისინი, რომელთა გონებაში შემოსულია ის ნათელი, საღვთო ნათელი, შეუქმნელი ნათელი, თაბორისეული ნათელი, ანუ მოქმედება, ენერგია სულიწმინდისა და ამ გონებას აქვს არა ილუზორული ხედვა, არამედ აქვს ნამდვილი საგნების ხედვა, ჭეშმარიტი ხედვა აქვს, ხო? ამაშია საქმე, რომ აი ამ დიდ მამებთან სწორედ ამიტომ ვხვდებით, ამ სულიწმინდით გაცნობილ მამებთან ამიტომ ვხვდებით ჩვენ ამ თითებებს, რომ ის გასაჭირი არის რაღაცა ნიშნული იმისა, ურომლისოდაც მე ვერ წარმემატებინ, და ხედავს თავის სილაღეში რამხელა დაცემაა მოსალოდნელი. რამხელა დაცემაა მოსალოდნელი და შესაბამისად აი თითოეული საჭიროება, გაჩენილი საჭიროება სიხარულია. ვინაიდან ამ საჭიროების მიღმა თვითონ საჭიროება კი არ არის სიხარული, მამაო. ანუ კარგად უნდა გავიგოთ რაღაცა ფსიქიურად, ფსიქოლოგიური დარღვევა კი არა აქვთ ამ ადამიანებს, არა. თვითონ იმას კი არ ეძებენ, რა ქვია, ტკივილს კი არ ეძებენ, როგორც საკუთრივ ტკივილის იმას, რა ქვია, მოყვარულები, არა. ამ ტკივილის მიღმა ხსნას ხედავენ. ამ ხსნის მოტრფიალეები არიან. ამაში არის საიდუმლო ამ ტკივილისა, თორე თვითონ მაზოხისტური, რა ქვია, სურვილები კი არ აწუხებთ ტკივილის ძიების, არა. ტკივილის ხსნელს ხედავენ, ამ ტკივილის მიღმა სიხარულს ხედავენ და ამ სიხარულს ეძებენ და ხვდებიან, რომ ამ სიხარულს ტკივილის გარეშე ვერ შეხვდები, რადგან შენი ავადმყოფობა, შენი დაცემულობა ამას გულისხმობს. აი აქ დავითი ჩამოდის სამკვდრიდან. აი აქ დავითი ამბობს, უფალი მეფობს, მე არ ვმეფობ. ვირჩევ იმ სასჯელს, რომელი სასჯელითაც მე ვარ ბეთლემში იესეს მიერ გაგზავნილი, სამწუთროში გაგზავნილი რიგითი მწყემსი. არ ვარ მეფე. ვისაც უფალი გაიყვანს ამ ეპიდემიისას, იმას გაიყვანს, ვისაც არ გაიყვანს, ის დატოვებს. უფალი მეფობს, მე არ ვმეფობ. და დავითი ირჩევს ამიტომ ამ მესამე სასჯელს. 70,000 კაცი გაწყდა ისრაელში. ეს სასჯელია იმ მიუღებლობისათვის, იმ უმადურობისათვის, იმ აჯანყებებისათვის, როგორც არის აზრი ამასთან დაკავშირებით გამოთქმული, რომელიც თან ახლავს დავითის მეფობას. ხო? აბესალომის აჯანყება ეგრევე გამოხმაურებას პოვებს, შებაყის აჯანყება ეგრევე გამოხმაურებას პოვებს და ასე შემდეგ და ასე შემდგომ და როდესაც აი ეს ძალიან მძიმე მდგომარეობაა ისრაელში წარმოდგენილი და ძალიან ბევრი ხალხი კვდება დავითს აქვს იერუსალიმიდან გამხედვარი დავითს აქვს ხილვა ორნია იებუსეველის კარლოსთან, მახვილ გაშიშვლებული ანგელოზი დგას და მახვილი უნდა მიმართოს იერუსალიმისაკენ, უნდა აი იერუსალიმში დაიწყოს ძალიან დიდი სიკვდილიანობა და სხვათა შორის მარტო დავითს არ აქვს ეს გამოცხადება, აი უხუცესებსაც აქვთ. და დაემხობა დავითი, დაემხობიან უხუცესები, იწყებენ ლოცვას და აი ამ ლოცვის პასუხად, საყდრიდან ჩამოსული დავითის ლოცვის პასუხად, ნამდვილი მეფე ისრაელისა, ჭეშმარიტი მეფე ისრაელისა გასცემს ბრძანებას და ანგელოზს უბრძანებს კმარა, ჩააგე მახვილი ქარქაში. და შეწყდება ეპიდემია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, მამო, ვინაიდან აი აქ ხდება სწორედ იმ დავითის წარმოჩენა, რომელი დავითიც მზადაა შეხვდეს უფლის გადაწყვეტილებას. ამავდროულად ლოცულობს კიდევაც იერუსალიმისათვის. მაგრამ ლოცულობს ამ სიტყვებით. სიტყვებით, რომელსაც შემდგომ დავითის ძე ყველას გვასწავლის, რომ ყოველდღიურად ვიმეოროთ. იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. ეს არის უმნიშვნელოვანესი დეტალი. რა, მე რო არ მივცე ღმერთს, მისი ნება არ იქნება ცაზე და ქვეყანაზე, როგორ არა, მაგრამ ღმერთმა მე ადამიანად შექმნა და როდესაც ვეუბნები მას, იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინ, ეგრეცა ქვეყანაზე და უწინარეს ყოვლისა ვეუბნები, ჩემში იყო შენი ნებელობა. შენი ნებისა მოქმედებდე მე. ვაცნობიერებ ამას. ვაცნობიერებ ამას და მე მინდა ჩემში, აი მაკარი დიდის ის მოიტანეთ თქვენ, ხო? აი ჩემში მოქმედებდე შენი ნება, ჩემში მოქმედებდეს. მარტო მე არ ვიყო. ეს ხო, მარტო მე არ ვიყო ჩემი ბუნებრივი ძალებით. ჩემში იყო, როგორც პავლე მოციქული იტყვის, ჩემში ცხოვრობს ქრისტე, ხო, მე კი არ, ანუ ქარქაში ხვლის ჩაგებაც ამას მოყვება. რისხვის აქ ყველაზე მთავარი ქარქაში ხვლის ჩაგება კი არ არის. აქ ყველაზე მთავარი ეპიდემიის დასრულება კი არ არის. აქ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ის გამოცდა, რა გამოცდაც, ის პრეტენზია, ის აპელაცია, რაც დაცემული ძალისგან მოდის, აბსოლუტურად გაქარწყლებულია. აღარცად არ არის, ვეღარც იმეორებს, ვეღარც ისმევა კითხვა, აღარც არსებობს მსგავსი რამე, რატო? იმიტომ რომ დავითი ღმერთს ემსახურება და ამ მსახურებაში დაცემული ძალა ვერასდროს ვერაფერს ვერ გააკეთებს. სწორედ აქედან გამომდინარე, ამ მსახურების სულიდან გამომდინარე, გაწინასწარმეტყველის მითითებით, დავითი უნდა წავიდეს და ორნია იებუსეველის კალოსთან ააგოს საკურთხეველი და შეწიროს მსხვერპლი. აი, როდესაც ეს მომენტი მოხდება, ორნია თავის შვილებთან ერთად იხილავს ასევე ანგელოზს. თავის კალოზე შეშინდება, დაიმალებიან, თავის თავად ეს ბუნებრივი მოქმედება მათი მხრიდან და როდესაც მეფე მოვა თავისი ამალით, ონია იებუსეველს კალოს გამოსასყიდს ცხოვრობს და ონია ისე შეშინებული ამ გამოცხადებით, მეფეს ეუბნება, რა უნდა იყიდო, აგერ ხარები, აგერ ურემი, აგერ ხორბალწე ხოვდა მაშინ, ყველაფერი ეს მივიძღვნია უფლისათვის. ანუ რაღაცა ის ამბავი, რაც დაიწყო იერუსალიმიდან, იხსნება იერუსალიმისკენ და მთელ ისრაელს, ეს სიმბოლოა, რომ აი ეს მსახურება მთელ ისრაელში უნდა გადავიდეს ახლა, რომ რა შესყიდვა და დავითი ეუბნება საოცარ რამეს, მუქს შესაწირავს ღმერთს ვერ ვკადრებო. ხო, უნდა გადავიხადო. უნდა გადავიხადო და იქ სხვადასხვა ისინია მოცემული და შეისყიდეს ამ კალოს და დავითი იწყებს ღვთისმსახურებას, ამას ყურადღება მივაქციოთ ეს უშუალოდ დავითი არ წიდავს სხვებს. მეფეს ღვთისმოქმედება ეკრძალება, მაგრამ ის აინიციატორებს ხმლშეწირვის. და ერთი ძალიან საინტერესო ამბავი აქვს. რითაც ეს ამბავი შეიძლება მართლა საოცარ დასასრულამდე მივიყვანოთ. რომ მსხვერპლი, რომელიც წარმოდგება ამ საკურთხეველზე, უნდა დაწვან. ვერ მოასწრებენ ცეცხლის მიტანას, ზეციდან გარდა მოდის ცეცხლი და ისწვავს. ესეც აი ზეციური ცეცხლის, სასწაულებრივი ცეცხლის გარდამოსვლის კიდევ ერთი ნიმუში წმინდა წერილში, მაგალითი წმინდა წერილში. ისე უხარია ღმერთს, რომ ეჩქარება მსხვერპლის შეწირვა. ხო, ცეცხლს, აი ზეციური ცეცხლის გარდა, რატომ? მოდი გავიხსენოთ, როდის გარდამოვიდა ზეციური ცეცხლი? ინსტიტუციურად დაარსებული ისრაელის ძველი აღთქმის ეკლესიის ისტორიაში, როდესაც პირველ მღვდელმთავარს პირველი ღვთისმსახურება უნდა გაემართა, აარონი დაიძრა საკურთხევლისაკენ და სანამ მივიდოდა ზეციური ცეცხლი გარდამოვიდა და დაწვა ეს მსხვერპლი. ზუსტად იგივე ხდება აქ. ზუსტად იგივე ხდება აქ. რატო? ეს გახლავთ იმ პასუხის დაბეჭდვა, რა პასუხიც მიიღო დაცემულმა ძალამ ღმერთისაგან, რომ დავითის ამორჩევა, ეს არის ღვთისმსახურების სამართალი. ეს არის ის სამართალი, რომელიც მე მიმაჩნია სამართლად. ეს არის ის სამართალი, რომელსაც მე ვადასტურებ, მე ვბეჭდავ ამ სამართალს. და აი ამ სიმართლის გამო დავითისაგან მოვა ძე, რომლის საყდარი შეუძვრელი იქნება და ეს ჩემ სამართალს შეესაბამება. დიახ, მოვა ძე. იქადაგებს. მერე ჯვარზე მოკვდება. მერე აღდგება და მერე უდიდეს სიხარულს მისცემს კაცობრიობას, გამოხსნის სიხარულს მისცემს კაცობრიობას, იმიტომ კი არა კაცობრიობამ ეს დაიმსახურა, არ დაუმსახურებია, მაგრამ ღმერთის სამართალი ასეთია, არ იმსახურებ, მაგრამ მე გაძლევ. სადაა აქ სამართალი, თუ არ უმსახურებ, რანაირად მაძლევ? აი ეს არის ადამიანის სამართალი. აქ შესწავს ქმნილება კითხვას, მაგრამ ღმერთი ასე კითხვას არ სვავს. ნეტარ იყვნენ დევნილი სიმართლისათვის, ვერ გაიზომება სოციალური და პოლიტიკური და ეკონომიური საზომებით. რაღაც მეტ სამართალზე და იმ მეტი სამართლის დევნაზე, საღვთო სამართლისათვის აღძრულ დევნაზე, საღვთო სიმართლისათვის შიმშილზე აქვს საუბარი, რომელიც მხოლოდ იმას ესმის, რომელიც ნაკვებია სული წმიდისა იმ ენერგიებით და ამ მადლით, ნაზიარებია აი ამ სიხარულთან. და როდესაც აი ესეთი სასწაულებრივი მსხვერპლშეწირვა მოხდება, თითქოს და წმინდა წერილი ამით გვეუბნება, რომ სრულდება რაღაცა ეპოქა, დასასრულს უახლოვდება რაღაცა მსახურება, არა იმიტომ რომ ეს უნდა მორჩეს და აღარ იყოს, არა, დასასრულს უახლოვდება ამ მსახურების გამომხატველი მაგალითი. თორე თვითონ მსახურება უნდა გაგრძელდეს თაობიდან თაობაში. წმინდა წერილის თხრობა სწორედ ამით არის საინტერესო, რომ რასაც ვერ გააგრძელებს ადამიანი, რასაც ვერ გააგრძელებს დავითის ვერც ერთი შთამომავალი, იმას მიიღებს, აღადგენს, გააგრძელებს და სრულყოფს მისი ძე, ხორციელი ძე, რომლის საყდარი შეუძვრელი იქნება უկუნეთი უկუნისამდე. დავითის შეცოდებაზე, როდესაც ვსაუბრობთ, ყველას ახსენდება ის შეცოდება, როდესაც ბერსაბესთან დაეცა. ბერსაბესთან შეემთხვა მას და ბერსაბესთან შეცოდება ეს განზრახვა არ იყო, ეს შესრულებული ამბავი იყო. აქ ჩვენ ვხედავთ, რომ ღმერთმა იქაც დავითს სინანულისკენ მოუწოდა და სინანულის ნაყოფი მიიღო, მაგრამ აქ გაცილებით უფრო ფაქიზ რამეზე არის ლაპარაკი. ანუ ეხლა ჩვენ ვამბობთ, რომ რაღაცა დასრულდა და დავითის. გაწმენდაც თითქოს ესე სრულდება. იქ განზრახვის გამო იყო, გაცილებით უფრო უხეში და თვალხილული დანაშაულის გამო იყო. აქ განზრახვის გამო იყო. უკვე ეს მიდის უფრო და უფრო მეტი სულიერი საკითხების წარმოჩენისკენ. სიმაღლისკენ. სიმაღლისკენ მიდის, ხო? იქ თუ განზრახვის გამო დავითი არ ისჯება, ჯერ განზრახვაა, ხო და მერე ასრულებს ამას. სანამ არ შეასრულა, მანამდე არ დადგა ეს განსაცდელი. აქ განზრახვაშივე უკვე დავითს შეცოდებად ერაცხება განზრახვაც კი და ხდება მისი გაწმენდაც. დიდი მადლობა გიორგი ამ საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენ მივყვებით თხრობას და დღევანდელი გადაცემის შესაბამისად ტექსტი შეგიძლიათ წაიკითხოთ მეორე მეფეთა 24 თავში. შემდგომი საუბარი შეეხება უკვე დავით მეფის ანდერძს. ამით გემშვიდობებით დღეს. მომავალ შეხვედრამდე კარგად ბრძანდებოდეთ.